მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ სხვადასხვა მინი თამაშებს live bot-ზე და რა თქმა უნდა დღეს ვითამაშებთ ჩვენ Skywars და ასევე Bedwars. ნუ შეიძლება სხვა რამეც ვიპოვეთ, რა თქმა უნდა ჯერ ვითამაშოთ Skywars-ი. შევიდეთ აი აქ, მე მგონი. და ეხლა დაიწყება თამაში, waiting for player, იტვირთება ხალხი, რა თქმა უნდა. და ეხლა აი იქ არის ცენტრი. აჰა, აი ისინი ყველანი შემოვედით თითქმის. და ცენტრი ვერ მივხვდი, ის არის მე მგონი. კარგი ცენტრში რა თქმა უნდა, მალე უნდა წავიდეთ. ბრძანება. 3 2 და 1, წავედით. აქედან ავიღოთ ბლოკები ყოველ, როგორც ყოველთვის. ეს ბრონი და ეს ბლოკები მეზარება აღება რა თქმა უნდა. ეს არ გვინდა, ეს იარაღი გვჭირდება. აი აქაც არის ერთი ყუთი. რა თქმა უნდა, აი ამას, ამას და რავი, მეტი ბლოკი ალბათ არც გვინდა. კილედ void. კილედ void. კაი, ვიღაცას შვილდი აქვს და შეიძლება ჩვენც ჩაგვაგდოს, რა თქმა უნდა. კარგი და იქაც რა თქმა უნდა ფრთხილად ვიყოთ, ფრთხილად უნდა გადავიდეთ აი აქ. ო, მე მგონი იქ ჩემნაირი სკინიანია და ის ჩავარდა. რა თქმა უნდა. კაი, აქ ისეთი არაფერი არ არის, რა თქმა უნდა. ო, შვილდი, რა თქმა უნდა, გვინდა, მაგრამ ისრები რო არა გვაქვს. აი, გვაქვს, რა თქმა უნდა, უკვე. უკვე გვაქვს და ოპა, მიდი, ოპა, მიდი. ოი, შენი ჯანდაბა. ოი, წავაგეთ. იგნორე. და ჩვენ ამ სერვერიდან მე მგონი უნდა გავიდეთ. აი, მაშინ ესე გავალ, არ ვიცი ესე როგორ გავიდე, რა თქმა უნდა, ისევ ვითამაშებთ Skywars, ერთი რაუნდი რა თქმა უნდა მოვიგოთ. აი ამ მოთამაშემ ჩვენ მტვერვა მოგვიგო, ამიტომაც დავაწყოთ ახლიდან თამაში. მოდით ბედვარს არ ვითამაშებთ, რა თქმა უნდა ძალიან ძნელია. აი აქ თვითონ აი სერვერზე. რა თქმა უნდა, ვისაც შეგიძლიათ დაწერეთ სერვერები, აი აქ შევიდეთ. Waiting for player. კაი, ერთი პლეიერი იქ არის. ეხლა როგორც ხედავთ, ჩვენნაირი სკინიანი იყო ერთი. კაი, დაბლა და ესე იგი ისევ ის არის. არა. კარგით, მოდით აი ეს შევხედოთ სხვადასხვა პლეიერებს იქ არის ესეთი შენობა. და იქით უნდა გადავიდეთ, რა თქმა უნდა. და მიდი მალე. მოლოდ ვერ ვკვდები, როდის დაიწყება. კარგით, waiting for player ისევ და ისევ წერს, მაგრამ იმედია მალე შეიცვლება. და კაია, მიდი კიდე. მალე შემოდით. აი, მე მგონი უნდა დაიწეროს, არა. აი, I don't know. Register You register I'm registering account. Please type the password you want. კარგი. ბოდიში, მე ბოდიში. მალე ეხლა, მალე დავიღალე უკვე ლოდინით. კაია უკვე დავიწყებთ მალე. ხო, აი 28, 28. აჰა. მალე, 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 მიდი, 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 მიდი. 19, 18, 17, 16, აია უკვე რამდენი დარეგისტრირდა და 15 შემოვიდა, ჯანდაბა ერთიც გავიდა კუესტზე. და მიდი 8, 7, 6, 5, 4, 3, 2, 1. ეგ არის დავიწყეთ თამაში. ჯანდაბა, აქ ჩესტი ვერ ვიპოვე. აი, აქ არის ჩვენი ჩესტიც, ავიღოთ აი ეს რამოდენიმე ბლოკი, იგივე ნივთი, ეს რა თქმა უნდა არ გვინდა, ეს და ეს. კარგით, რა თქმა უნდა, მე გადავალ აი იქით ტერიტორიაზე. აი ამ სანდსტოუნებით, აი ესე. ესე გადავიდეთ, რა თქმა უნდა, ჩვენ. გავიდა ერთ-ერთი მოთამაშე. ცუდია, ეხლა გადავიდეთ აი იმ ტერიტორიაზე, სუსუ იქით, სადაც ცენტრია. მე მგონი ის ცენტრია, რა თქმა უნდა, ეხლა ავიღოთ აი ეს, რაღაც ეს იყოს. იმას მერე დავკრაფტებ მისგან ხეებს, რა თქმა უნდა, და please type the password you want use in chat. ეხავე, ეხავე, პასვორდს ჩავწერ, მაგრამ ჯერ არა ცალია, რა თქმა უნდა. იმედია მოვასწრებთ, ვინ რომელიმე მოთამაშე, იმედია ვერ მოგვასწრებს იქ მოხვედრას. N B N R ვასკილეთ B void. Void ვეღარ მივხვდი რა არის, ალბათ ვიღაცა უცხო. იმედია ცენტრში არავინ არაა, ახლა კიდე უფრო თავისუფლად გადავიდეთ, რა თქმა უნდა. ოპლა და სულ ცენტრში ვართ, მეგობრებო, ცენტრში. აქ მე მგონი ხუცმოყარი თვალი არა. რა თქმა უნდა არა და ჩვენ აი აქ ვართ ცენტრში. ეს მირჩევნია, აქედან ეს ვაშლებიც ავიღოთ, ეს ავიღოთ, მირჩევნია და აქ რა თქმა უნდა არაფერი არ გვჭირდება აქედან და ოპა, ერთი მოთამაშე უკვე მოვიდა, მოვიდა და მიდი, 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 მოკალი, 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 ჯანდაბა, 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 ერთ მოთამაშემ შეიძლება ეხლა ბოლოს მოგვიღოს, ჯანდაბა ხელით არის და მოკლა ჯანდაბა, ფუი, ჯანდაბა, ნუბები, სუფთა ნუბები ვართ. აა, კარგი. აი, სამწუხაროდ ვერა, ვერ მოვიგეთ ეს რაუნდიც, ჯანდაბა. აი ამ საზიზღარი მოთამაშის გამო. მიდი, იეს, მიდი ძმა ხარ, ძმა ხარ ძმაო. აი შენ გაგახაროს ღმერთმა შენ. შენ გუესტოს პასმა. მოდი ჩაიცვი ძმაო და ესე იგი გეტყვი. ვინ სად არის, ესე იგი ეს ჩემი გაკეთებული გზა, იქიდან რომელიღაცა მოდის, მოდის, აი იქიდან მოდიან, ამიტომაც უნდა მოკლა. მოიცა, კაი სკინი მაინც არაა, შვილო. Hey, ზდაროვა. ზდაროვა. მიდი აი გელოდება. შენი მტერი. აი გავიდეთ აქედან, რა თქმა უნდა, ისე შევიდეთ. და შემდეგ მოდით ვითამაშოთ ისევ ეს სხვა რა. კარგით. ორი რაუნდი უკვე წავაგეთ, იმედია აი ამ რაუნდსაც არ წავაგებთ. კარგია, ერთ-ერთ მოთამაშე. აი ერთი უკვე შევიდა და ამიტომაც ჩვენ შევიდეთ. ვოუ, თვითმფრინავი და რამე ძმაო. ვოუ, ძალიან მაგარია მეგობრებო. აქ რამდენიმე ყუთია. ძალიან საინტერესოა მეგობრებო. აი ის მოთამაშე ერთი, იქაც ერთი, იქაც ერთი და ეს კიდე დასასპავნებელი ადგილი. აქაც მეტყობა გზა გრძელდება, ესეც შემოვიდა. მოდით მეგობრებო, მოდით. მჭირდება პლეიერები. იმედია მალე დაიწყება. ამ სკრინ რეკორდერისთვის სტოპი არ შეიძლება. რა თქმა უნდა, მალე დავაყენებ ისევ და ისევ მობიზენს და მერე შემიძლიათ დავასტოპო ჩვეულებრივად. Skywars ვიღებ და ცოტა ხანში მოვალ ძმაკუშ ჯანდაბა, აი აქედან ავიღოთ რაიმე ნებისმიერი რამ. აი ესეც კარგი იქნება და მიდი, ოპ, ლაც, ოპა, მეგა მოვკალით თითქმის შეიძლება ასეც ითქვას. მიდი მოკალი, მოკალი, აქედან უნდა გადავაგდოთ აი ეს ხმალიც ჯანდაბა. არ მიღია ეს ხმალი. აჰა, ამასაც ეხლა ბოლოს მოვღებთ, რა თქმა უნდა. არ მცალია ეხა ჯანდაბა, ჩესტები ხანდახან ნერვებს მიშლიან, ამიტომაც იმიტომ რომ მორბიან მოთამაშეები და მკლავენ, რაც შეიძლება სწრაფად, იმას უკვე დაიმონდის აბჯარიც აქვს. და მათ საშვილოს ან თუნდაც ბიჭოს. ცოტა ხან ში აი ესე, ესე, სო, ეგ არის. მოვკალი ისიც ძალიანაც კარგი, აქედან ჯერჯერობით არაფერი არ გვჭირდება და ეხლა რა თქმა უნდა გადავიდეთ აი იქით თვითმფრინავზე და აი იქით სულ წინა, აი იქ ერთ-ერთი მოთამაშეცაა, რომელსაც აი ამ შილდით ბოლოს მოვღებთ, იმედია თუ ახლოს მივალთ. აი იქ არის ზევით ეს მოთამაშე, აი იქ ვნახოთ რას წევს, არაფერი არც დაუტოვებია ამ მოთამაშეს, ამიტომაც ჩვენ უბრალოდ ავიდეთ ზევით, ზევით, ზევით. აი იქ არის ეს მოთამაშე, რა თქმა უნდა, დასაზვერვ ადგილას. აი, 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 მიდი, მიდი, მიდი. მიდი, მიდი, მიდი. ოპლაც, ოპლაც, ოპლაც. ჩავიცვათ მისი აბჯარი. ესე. და ვნახოთ ყუთებში რა გვიდევს. ვაუ, ძალიან კარგი, აი ეს გვიდევს, რაც საჭიროა. აი, იქაც ვნახოთ. ხის ხმალით დაუპივართ, რა თქმა უნდა, ეს ძალიან ცუდი და დაბლა ჩავიდეთ ეხლა, რა თქმა უნდა, აქ ხო არაფერი არა. ჩავიდივართ დაბლა, ესე, ცოტა სისხლის დემეიჯი დაგვაკლდა და აი იქ არის ერთი მოთამაშე, რომელსაც ბოლოს მოვღებ ძალიან მალე, იმედია, იმედია, მალე, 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 მალე. მალე ჯანდაბა, აქვშია, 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 აქვშია და you did, მე მოვკვდი. კაი, ჯანდაბა. მოვკვდით.. კი ცოტა ხანში რა თქმა უნდა დავიწეროთ. ეხლა აი აქ შევიდეთ. აუ, თოვლის ტაბულასთან ვართ. აი ესე და აი ეს. ეხავე, რა თქმა უნდა. ესე ავიღოთ, ესე, რაც შეიძლება სწრაფად, საჭმელიც ავიღოთ, რამოდენმე გვჭირდება ჩვენ საჭმელი, რა თქმა უნდა, აქ მომახდა მტერი და შევაერთებ. პრობლემა. კარგით, მეტავი ენდერპერლები გვქონდეს მეტავი. ესე იგი გადავიდეთ აი ეხლა, აი ცენტრში, რა თქმა უნდა, იმედია აქ ამ ტუბში მაინც გავიმარჯვებთ. და იმ საზარგელ მოთამაშესაც ბოლოს მოუღებენ. აი ჩვენც რომელმაც მოგგო. ოპა, ძალიანაც კარგი. ეს ასე და ჩვენ ავარდათ აი აქ. კაი, რატომღაც ბაგები არის, აი ამ. აი ერთი მოთამაშე უკვე მოდის, ამიტომაც მოვემზადოთ, რა თქმა უნდა, აი ამითი. ბევრი მაინც არაფერი არ გვინდა, რა თქმა უნდა. აი აქაც ვნახოთ რა გვიდევს. აი ერთ-ერთი მოთამაშე იქ არის, მას რა თქმა უნდა ბოლოს მოვუღებთ. ძალიან ლამაზი სკინი ქონდა სხვათა შორის. კაი, გაჭედა. ჯანდაბა. და შეგვიძლია დავიწყოთ თამაში თავისუფლად. აი ეგ ერთ-ერთი მოთამაშე მოსკინკილებს. ჰეი, ასკინკილა. როგორ ხარ? როგორ ხარ? მე კარგად თავად. შენ ცუდად ყოფილხარ ალბათ, მე როგორც ვნახე. ხო, აი ხა გავიდეთ აი აქეთ, აქეთ. აი ჩესტის გატეხვა რატომღაც არ შეგვიძლია. მაგრამ აი ეს მირჩევნია ეს იარაღი. კარგი რა, კარგი რა, ტკბილად რომ მოდიხარ კი ვერ ხვედებ, დებილებო. კაი, კრუგებს ვარტყავთ, როგორც ვკვდევი. რა თქმა უნდა, შემდეგში გადავიღებ Skywars-ის ტროლს. აბა, მოდი ძმა, აი არ ხო ცენტრში არავინ აღარ. ეხა უყურეთ მე მასთან რო გადავალ, აი ამას მოყავენ ეხა ჩაგდებენ ძალიან მალე. გამარჯობა, გამარჯობა, შენ როგორ ხარ? კარგით, შევუშალა ხელი ოთარმა. ვიდეოს გადავიღებ და ოკ 5 წუთი. კარგით, რა თქმა უნდა, მოვასწარით და რომელიმე მოთამაშემ ბოლოც ვერ მოგვიღო. რა თქმა უნდა, შევამოწმოთ, აი აქ მოთამაშეები თუ იმყოფებიან. ერთ-ერთი მოთამაშე იმყოფება აი იქით, რომელიც არის იქ ჩავარდნილი, მე მგონი. და რა თქმა უნდა, ცენტრში არც ერთი მოთამაშეც არ მდებარეობს. ძალიან ცოტა ხანი ოთარ. მისტერ ოთარ, აი ერთი მოთამაშე უკვე იქ არის. აუ, ჯანდაბა. ეს მოთამაშე, რა თქმა უნდა, ვერ გადმოდის. ყველა მოთამაშეს აი ჩვენ მოვუღეთ ბოლო და მასაც მე მოვუღებ, რა თქმა უნდა. არ მინახია როგორი არის მოგება. აჰა, ესეც no. აი ამის ბლოკი და გადავიდეთ აი მასთან. ჯანდაბა, ჯანდაბა. ჯანდაბა! ლა ვაიმე რა ნუბი ვართ მეგობრებო. ფუი, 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 ჯანდაბა. აი ესეთი წაგება არ მქონია არასდროს. ჯანდაბა. ესე იგი მეგობრებო, აი ესეთი ნუბური გადახტომა გავაკეთე. თორე მოიგებდი ეს ნუბური ხტომა რო არა, ესე იგი ალბათ მოგეწონათ ვიდეო, მოიწონეთ თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა ყველას. შემდეგში გადავიღებ ქვის ტროლს, ასევე მიწის და სხვადასხვა სკინებს შევცვლი ასე. შემდეგ, კარგით გამოწერეთ არხი აი ჰერობრაინისგან რაღაცა. მეშინია ძალიან ლამაზი ჰერობრაინის სკინი ქონდა მას. ნუ მერე ვიდეოში ვნახე, რა თქმა უნდა, ეხლა კარგად ვერ დავარკვევდი. ჯანდაბა. კიდე აქ აღმოვჩნდი. კაი, მოდით ეს რაუნდიც ვითამაშოთ. აჰა, უკვე შემოვიდნენ. Quick join, quick join. ჯანდაბა. კაი. არ გვინდა. ხანდაც იყოს ხო? Waiting for player, waiting, waiting, waiting. კაი, ჯანდაბა, დამახედინე ერთიან პლეიერებს. 1 2 3 და როგორი არის ცენტრი? ჩვეულებრივ. კაი, ძალიან კაი რაუნდი იყო ის. Snow იმაში ვითამაშოთ ტროლი. რა თქმა უნდა, ქვის იყოს ჯერჯერობით და მერე მიწის. ნუ ქვის ტროლი. და მას ერქმევა ქვავა რა შემეხოთ. აი 14, 13 და 12 და ძალიან მალე დაიწყება ესე იგი ეს ჩვენი და ეს ჩვენი რაღაცა ძალიან მაგარი რამ. როგორც ხედავთ, დიდი იეს, ალილუია. ო ესე, ავიღოთ. You are too best. აჰა, აქ არაფერი არ არის, ისეთი ჩესტი. ამის გარდა, რა თქმა უნდა, აი, ეს ამ ჩესტსაც განვიხილავ, აი ესაც ეს ბლოკები ავიღოთ, რა თქმა უნდა, ესე და ხო, რა თქმა უნდა, დაგვხდება კლასიკურზე დაყენებული ეს. ო, სად არ მატელეპორტავდი, ჰა, შენ ნუბო, ჰა? აი, აქ უკვე ერთი მოთამაშე უკვე გადასულია, რა თქმა უნდა, არა, ეს სხვისი სახლი, რა თქმა უნდა. აი, იქ არის ცენტრი, მეგობრებო. და გადავალ, რა თქმა უნდა. გადავალ. გადავალ, კიდევ კაი არ ჩავარდი წეღან. ოპა, ოპა. იმედია ბლოკი არ გაქრება ეხა, თორე ჩავარდებით და ძალიან ნუბური თამაში იქნება. ვიდეო საკმაოდ ნუბური ნახტომი, რა თქმა უნდა. იმედია ეხა აღარ გადავხტები და აი იმ უთამაშემ მოგვიღო ბოლო, მაგრამ რა ვიცი, აბა ძალით მოაგებინეთ ალბათ, ასე რომ ვთქვათ. იქ ვნახოთ კიდევ ჩვენი ნაჯახი. მოჯანგ, აი ეს მოჯანგი თურმე არ ყოფილა წეღან, ალბათ ვინც მოკრა თვალი. ვაუ, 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 იქ არის ერთი მოთამაშე, ჯანდაბა. აჰა, ეს და ეს, შა, ნუ ვერ ჩავწეთ. ცენტრი სადაა? ალბათ ეს პატარა ადგილი იყო ცენტრი, არ მგონია. კაი, მოდით აბა დავნებობდით. მოდით აბა თუ დავიმეგვენო. No, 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 hey. ზიზღრები არიან, მოკლედ რა ვერ დავმეგობრდები. კაი, ცენტრი სადაა ვერ მივხვდი. აჰა, ეს ერთი ადგილი ყოფილა ცენტრი და აი იქაც ჩასახტომი. კაი, ეს მაგარი პლეიერია, როგორც ხვდები. წადი შენი. კაი, აქ დაგეხვდებით, გამოწერეთ, არ მოეწონეთ ვიდეო, გააზიარეთ ვიდეო და შემდეგ ვიდეო დაიდება ტროლზე. თოდ გააზიარეთ ვიდეო და გამოწერეთ არხი მომავალ შეხვედრამდე.